2016 წელს AI-ის ნათლი მამაჩერაცხულმა ჯეფრი ჰინტონმა ძალიან ცნობილი განცხადება გააკეთა, რომ უნდა შეგვეწყვილა რადიოლოგების გადამზადება. რადგან 5 წელიწადში მათ AI სრულიად ჩაანაცვლებდა. მაგრამ 10 წლის შემდეგ რეალობას უსხვავობს. ის რომ ვამზადებთ გაცილებით უფრო მეტ რადიოლოგს, ვიდრე ეს ოდესმე გავუკეთებთ. ანუ რა გამოდის AI ჩაფლავდა, მაგრამ რეალურად არა, ხო? 10 წელი გავიდა და გაცილებით უფრო მეტს აკეთებს AI, ვიდრე ეს 2016 წელს წარმოგვედგა. იმისთვის რომ გავიგოთ რა მოხდა და რას უპირებს AI ეკონომიკებსა თუ ჩვენს სამუშაო ადგილებს, ალბათ უნდა მივაკითხოთ ბევრ კონცეფციებსა და იდეებს. მათგან დღეს ორი განვიხილოთ. ერთი არის 25 წლის ნობელის პრემიის ლაურეატების იდეები და მეორე მე-19 საუკუნის ერთი პატარა პარადოქსი. ნობელით რომ დავიწყოთ. ძალიან ბევრს გონია რომ ინდუსტრიული რევოლუცია იყო ის საწყისი მომენტი, როდესაც რაღაცების გამოგონება დავიწყეთ. რეალურად კი ინდუსტრიულ რევოლუციამდე ჰქონდა საბჭოთა მანქანები, კომპლექსური სანავიგაციო სისტემები, საათის მექანიზმები და ორთქლის მანქანის პრიმიტიული ვერსიაც კი. თუმცა ეს გამოგონებები არასოდეს არ გადაზრდილა მდგრად ეკონომიკურ განვითარებაში. ისმის კითხვა რატომ? და სწორედ ამ რატომზე პასუხობს ნობელის პრემიის ლაურეატი ჯოელ მოკირი, რომელმაც დაადგინა, რომ ადამიანები ძალიან დიდი ხნის მანძილზე კარგად ახერხებდნენ იმის პოვნას, რაც კარგად მუშაობდა, მაგრამ ვერაფრით ვერ ახერხებდნენ იმის გაგებას, რატომ მუშაობდა ეს. მაგალითად, ავიღოთ მჭედლები. მათ აღმოაჩინეს, რომ რკინის ნახშირზე გამოწყთობით შენადნობები გაცილებით უფრო მყარი და მდგრადი ხდებოდა კოროზიის მიმართ. მაგრამ არ იცოდნენ, რატომ ხდებოდა ეს. ანუ არ ესმოდათ რა ქიმიური პროცესები მიმდინარეობდა უკან, რომ ნახშირბადი ერწყმოდა რკინის კრისტალურ სტრუქტურას და შესაბამისად ვერც ამ ცოდნის განზოგადებას ვერ ახდენდნენ სხვა შენადნობებს. მოკირის თქმით გამოდის, რომ ჩვენ მქონდა მიწათმოქმედება ნიადაგმცოდნეობის გარეშე, ინჟინერია მექანიკის გარეშე, რკინის წარმოება მეტალურგიის გარეშე. რაც იმას გულისხმობს, რომ ჩვენ მქონდა ცოდნა, რომელსაც არანაირი კავშირი არ ჰქონდა უშუალოდ პრაქტიკასთან და პრაქტიკოსთან. ამის ძალიან კარგი მაგალითი შეიძლება იყოს ანტიკური საბერძნეთი და დიდი მოაზროვნეები, რომელთა ნაშრომებს და იდეებს დღემდე ვეყავდნობით. თუმცა მათი ცოდნა თავის დროს ძალიან სეკულარული იყო. არ ითარგმნებოდა და ვერ მიდიოდა უშუალო პრაქტიკოსებამდე. თუმცა ეს ყველაფერი 1700-იანი წლებიდან შეიცვალა, როდესაც განმანათლებლობამ გადაწყვიტა ცოდნა საყოველთაო გაეხადა. ამის კარგი მაგალითი არის ლონდონის შეგირდების ინსტიტუტი, სადაც ცოდნა და პრაქტიკა თაობიდან თაობას გადაეცემა. AI-ის ოპტიმისტური გააზრება სწორედ ამას გვეუბნება. AI-მ ცოდნა გახადა საყოველთაო. ღრმა თეორიული ცოდნა არის დღეს ყველასთვის ხელმისაწვდომი. თუმცა ეკონომიკური ზრდისთვის მხოლოდ ცოდნის დაკავშირება არ არის საკმარისი. და ნობელის პრემიის მეორე ნახევარი ერგოთ ფილიპ აჟიანსა და პიტერ ჰოუიტს, რომელთაც მათემატიკურად დაამტკიცეს, რომ ეკონომიკური ზრდის აუცილებელი პირობა არის საუკეთესო იდეების მუდმივი მონაცვლეობა, რასაც მანამდეც ჰქონდა თავის სახელი და ეს იყო შემოქმედებითი ნგრევა. და შემოქმედებითი ნგრევა თავის თავში გულისხმობს შემდეგს. ეკონომიკამ უნდა შექმნას შესაბამისი გარემო, სადაც მოძველებული ინდუსტრიები და მიდგომები შვიდად დამარცხდებიან ახლად. ეს ყველაფერი ცოტა უფრო მეტ დეტალიზებას მოითხოვს და ამაზე საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს, თუმცა ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც შემოქმედებითი ნგრევა ვახსენეთ ჩვენს კონტექსტში არის შემდეგი. AI-ის ეპოქაში თუ რაიმე შეიძლება შემოქმედებითი ნგრევა დაემუქროს, ეს თვითონ სამუშაო ძალაა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან საშიშად ჟღერს, ნობელიანტებმა ამის ამონახსნით შემოგთავაზეს. ეს ამონახსნი არის უკვე დაცდილი მეთოდი ნიდერლანდებსა და დანიაში და ქვია flexicurity და ძალიან მარტივი კონცეფციაა. გულისხმობს მუდმივ გადამზადებას. ანუ უფრო მარტივად რომ თუ ცოდნით შევივსებით და ამ ცოდნით აღჭურულებს არც სამსახურის დაკარგვის შეგვეშინდება, მოძველებული მეთოდები ჩვენს გარეშე დამარცხდებიან. თან აქვე არ დაგვაუწყდეს, რომ AI-მ ცოდნა საყოველთაო და ხელმისაწვდომი გახადა.